მოგესალმებით შუადღე მშვიდობის დღეს ორშაბათია და რასწრაფად გაირბინა ამ შაბათი. ვირამ და დავბრუნდით ორშაბათის რეჟიმში და შენი შუადღე ორშაბათს რა თქმა უნდა თამუნა მუსერიძესთან ერთად იწყება რუბრიკით ვეძებ. დღეს ჩვენ ერთი ემიგრანტი, იტალიაში მყოფი ემიგრანტი ქალბატონის ამბავს გიამბობთ, რომელსაც შვილი 1996 წელს მას გარდაცვლილად წარუდგინეს საკუთარი ბავშვი, რომელიც აღმოჩნდა მოგვიანებით, რომ ის ამერიკაში იყო გაშვილებული. მოგესალმებით თამუნა, ორშაბათი დღე, ახალი ორშაბათი და ახალი ისტორიით იწყება. სამწუხარო ჩვენს რუბრიკაში არის ერთ-ერთი სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ ხშირ შემთხვევაში გვიჭირს სტუმრების მოყვანა, იმიტომ რომ დედების უმეტესობა არის ემიგრანტი. და ამიტომაც გვიწევს ხოლმე ონლაინ ჩართვები და რა თქმა უნდა ზოგადად ქვეყნის პრობლემა არის იმდენი ადამიანი ემიგრაციაში, რომ ფიზიკურად ძალიან რთულია. ძალიან რთულია, ხო, სტუმრად მოყვანა და ვისურვებდი, რომ ადრე თუ გვიან ყველა ემიგრანტი ვიხილოთ საქართველოში და ვიხილოთ სტუდიაში და იშვილებიც, რომლებიც ეძებენ, აგრეთვე უმეტესობა ემიგრანტია და მე მართლა ვერ ვფიქრებდი, რომ ესეც დიდ რაოდენობასთან თუ გვექნებოდა საქმე, მაგრამ სამწუხაროდ ფაქტი ერთია. სწორედ აი ესეთი ქალბატონი ემიგრანტი უნდა ჩართოთ დღეს ეთერში, ქალბატონი მანანა ალფენიძე, რომელიც 5 წელად პირადად გავიცანი, როდესაც იყო საქართველოში ჩამოსული რამდენიმე თვის წინ. თავის ისტორიას ის თავად მოყვება, თუმცა მანამდე მოკლედ გეტყვით, რომ მეორე სამშობლოში მშობლია, თბილისის მეორე სამშობლოში, კამოზე, იმ სამშობლოში, სადაც ესეც ნუ მე ვარ დაბადებული, მას უთხრეს, რომ ბავშვი გარდაიცვალა, მან და მთელმა ოჯახმა, სანამ ესაო, როგორც ხდებოდა, რომ იკრიბებოდა მთელი ოჯახი სამშობლოში, იხილა გარდაცვლილი ბავშვი და ნახეს დეტალურად როგორ ხდებოდა ბავშვის, ასე ვთქვათ, გაპატიოსნება, დაკრძალვა, თუმცა ბავშვმა დარეკა ამერიკიდან შარშან. ქალბატონო მანანა, მოგესალმებით. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით ყველას დიდი სიყვარულით საქართველოს, იტალიიდან ძალიან მენატრებით ყველა მთელი საქართველოს მივესალმები. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო და დღეს ჩვენთან ერთად ხართ. კი, რა თქმა უნდა. თქვენთვის ყოველთვის მზად ვარ, გამოიძობე. ქალბატონო მანანა, მოდით ცოტა სევდიანი და მძიმე ისტორიით დავიწყოთ, თქვენი მშობიარობის შესახებ რომ მოგვიყვეთ დეტალები და რომ გაიხსენოთ ის პერიოდი, მესმის რომ რთული გასახსენებელია და ბევრი დეტალი არც გახსოვთ, იმიტომ რომ როგორც წესი ქალები ცდილობენ ხოლმე რომ მაქსიმალურად აივიწყონ ის მძიმე ვითარება, მაგრამ აი მაქსიმალურად დაწვრილებით რომ მოგვიყვეთ აი 1995 წლის აგვისტო. ხო, 1995 აგვისტო, 17 აგვისტოს ვიმშობიარე კამოს ქუჩაზე. მესამე დღეს ექიმმა მითხრა, რომ ბავშვი დაიღუპა, იმიტომ რომ ბავშვს ჰქონდა რაღაცა თავში წამონაზარდი და ამისთვის ოპერაცია იყო გასაკეთებელი. მთელი ჩემი ოჯახი ყველა ფეხზე იდგა ბავშვის გამო, ოპერაციის გამო, მაგრამ საღამოს ექიმი შემოვიდა და მითხრას თქვენი ნათესავები სად არიანო? მთელი ჩემი ნათესავები იქ იყვნენ. დედა ჩემი, საწყალი დედა ჩემი, მეუღლე, მთელი ნათესავები საერთოდ. და მე გითხრეს, რომ ბავშვი დაიღუპა. ბავშვი გვაჩვენეს. ჩასაცმელებიც მივეცით, ჩააცვეს ბავშვს, ყველაფერი, პატარა სასახლეც მზად იყო და ჩვენ ყველა დავწუნებული ვიყავით, რომ ბავშვი გარდაიცვალა, მაგრამ ჩემი შვილი არ ყოფილა გარდაცვლილი, სხვისი შვილი გვაჩვენეს. ქალბატონო მანანა, ბოდიში სანამ გადავალთ კონკრეტულად იმ სიახლეზე, რომელიც შარშან აღმოვაჩინეთ, მანამდე რომ გითხრათ დეტალები, თქვა და ის ამ 3 დღის განმავლობაში თუ გქონდათ ექიმებს რამე ცდილობა, რომ ეთქვათ, რომ ბავშვი თქვა ცუდად იყო, ან რამე მიმანიშნებელი ფაქტორი თუ იყო, ან თუ გამზადებდნენ იმისთვის, რომ არავით არის ესეთი, მარტო თქვის, რომ აი ამ თავზე პატარა წამონაზარდი აქვს, ამის ოპერაცია სასწრაფო ჭირდება, შეიძლება რამე სიმსიმური მეორე დღეს მითხრეს, პირველ დღეს არა, მეორე დღეს შეიძლება რამე სიმსიმური ნაზარდი გქონდეს ამ ბავშვს, რომ ოპერაცია დაჭირდეს და ამიტომ დავთანხმდით ეს ჩვენ ოპერაცია, თორემ არ დავთანხმდებოდი მაგ ოპერაციას. და შემდგომ გითხრეს, რომ ოპერაცია ვერ გადაიტანა ბავშვმა? Cu cine așa vi picret cu elam, telnate sau bam, rom băușma operație. Vergada e tanata, carda e ceva operație zdroz. Aia se tii. Câbătă nomanenat, cu ena băușvi, rodesați găcinet, mașin nahet. Hiç tam mitre băușvi, ce micu e biti, o ce mtani cu băușvi. Anu fiziologi urim și obiarobac condat cu en. Ei, da, să am mitre băușul sul cemtan nico. Și mă gândă cemtan, băci mă văd ce mi cu ebit băci mă văd. Da, este amonazar de marfă conda. Ubraud că mă tomas. Jo, xor gorțai patara tu chilis xela conda patara oduna. Da, შემდგომ ქალბატონმან ცოტასით მძიმენ კითხვა, მაგრამ გარდაცვლილი ბავშვი თუ ნახეთ თქვენ პირადად. Piradat axlos arminaxia tamunavs shushi's otakhi ko iqo da ikidan gatsvenes magidaze esvena bavshvi tven axlos ar shegveqvanes ar sheitsleba vakao shignito da chemi teli ojaxi deda chemi meuglesu qvela im panjirdan ikidan oqurebdit shushi's qarebidan tven arts erti axlos ar mogakares და ვინისის კიდე რამდენ დედასაჩვენებს იმ პერიოდში ხო ჩვენ ვთქვით რომ ერთ-ერთ გადაცემაში რომ იყავდათ მათ ამისთვის ბავშვები სპეციალურად რომელსაც მშობლებს აჩვენებდნენ რომ ვითომ მათი შვილები იყო ეს ხო არსებობდა ეს მომენტი თუმცა ქალბატონი მანანას ოჯახს არ დაუკრძალავს ბავშვი თავად არ წამოუყვანია ან იცოდით რომ სამშობლო ეზოში იყო ხო სასაფლაოს ესეთი ინფორმაცია ქონდა დიახ ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ ზურგის რაიონში ცხოვრობთ და ახლა სად უნდა წაიღოთ ეს პატარა ბავშვი აქ ჩვენო სამამწყობოში გვაქვს სასაფლაო და 50 ლარი გადაგვახდევინეს Mesaflave vighaca moxutsi katsi idga da imas misses puli. Kalbatono manenat, თქვენ ეჭვი არ გაგჩენიათ იმის რომ შეიძლებოდა რომ ეს თქვენი შვილი არ ყოფილიყო იმ მომენტში, არც თქვენ და არც თქვენს ოჯახის წევრებს. არავის, საერთოდ არც ვიფიქრებდი რომ სამამწყობოში თუ ასეთი რაღაცა ხდებოდა თორემ ვის არ ექნებოდა ეჭვი. საინტერესოა რა ხდება შემდეგ. Შემდგომ ქალბატონი მანანა მიუხედავად იმისა რომ იყო ჩვენ ჯგუფში გაწევრიანებული, მაინც არ დაკავშირებია ჩვენ. კითხე კიდევაც პირად საუბრებში რომ რატომ არ გაგიჩნდათ თქო ეჭვი თქო და რატომ არ დაგვიკავშირდით ჩვენ მანამდე სანამ თქვენი შვილი გიპოვიდა თქო და ერთი წუთითაც კი არ შემპარავია ეჭვი რომ ნუ ეს მაშინ 95 წელს ხო მაგრამ ანუ ეხლა მდელ პერიოდში ხომ შეიძლებოდა რომ რაღაც კითხვის ნიშანი მაგრამ არა. რატომ იმიტომ რომ მე მკვდარი ვნახეთ ბავშვი ესვენა ტანის 60 ჩავაცვით პატარა ჩასასვენებელი გამზადებული და არასდროს არ ვიფიქრებდი არასდროს რომ ეს ჩემი შვილი რომ ცოცხალი იქნებოდა ამას ყველაფერს ვიფიქრებდი და თორე მე მართლა მიგმართავდი თქვენ და დავიწყებდი ძებნას, მაგრამ ეჭვი არ შემპარვებია საერთოდ ამაში. ანუ ხვდებით რამდენი დედა შეიძლება დღეს ანალოგიურ მდგომარეობაში იყოს, რომ ეჭვი არ ეპარებოდეს, რომ შვილი ცოცხალია და ამდენი ბავშვი კეთებს ტესტებს, ეძებს მშობლებს დადის სააგენტოში და ის იუსტიციაში და ვერ პოულობს, იმიტომ რომ დედას ეჭვი არ ეპარება, რომ მისი შვილი არის. ეხლა საინტერესო არის შვილის შემთხვევაში რა მოხდა, რატომ გადაწყვიტა მან ამ ტესტის გაკეთება? არა, შუს ტესტი არ გავაკეთებია. არა, შვილი დაგვიკავშირდა შარშან თებერვალში მწერს ჰანტერი მისი შვილი რომლის ფოტოები შეგვიძლია ჩვენ ნახოთ მწერს რომ ვეძებ ბიოლოგიურ დედას როგორც ჩემი მშობლებისგან გადმოცემით ვიცი მას უთხრეს კი ნუ საზღვარგარეთ ხო არ მალავენ ჩემი მშობლებისგან გადმოცემით ვიცი რომ დედა ჩემი იყო მარტოხელა დედა მე ვიყავი მისი უკანონო ასე ვთქვათ უკანონო შვილი მიუხედავად იმისა რომ ქალბატონი მანანა გათხოვილი იყო უფროსი შვილი წავს ოფიციალურ ქორწინებაში იყო მაინც რო საბუთში ესე ეწერა რომ თითქოს და ქალბატონი მანანა იყო მარტოხელა დედა რომელმაც ვერ შეძლო ბავშვის ფინანსურად უზრუნველყოფა თითქოს და სასამართლო ჩატარდა სადაც მანანა იყანა მან იცოდა რომელი ქვეყნიდან იყო ეს გაიცოდა და იცოდა რომ ჩატარდა სასამართლო და სასამართლოზე მივიდა ქალბატონი მანანაც და მისი ახლო მშობლებიც და შესაბამისად ერთმანეთი გაიცნეს და ესე მოხდა ბავშვის გაშულება, თუმცა მის მახსზე მომშევლება უთხრეს, რომ ჩვენ არ გაგვიცნიათ დედაშენიო და ჩვენ არ გვინახავს პირადად, მიუხედავად იმისა, რომ საბუთებში ესე წერიაო და არ ვიცით რასთან შეიძლება გქონდეს საქმეო. თან საბუთებში წერია თითქოს და ის აბსოლუტურად სხვა სამშობიეროში არის გაჩენილი და სხვა სამშობიეროდან არის გაყიდული. თუმცა ზუსტად მიმანიშნებელი ნიშანი ის იყო, რომ თავზეო გემატომა მქონდაო და ჩემ მშობლებსო უთხრესო, რომ შეიძლება რაღაც პატარა პრობლემა გქონდეს, მაგრამ აი მცირე ოპერაციით ეს ყველაფერი გამოსწორდებაო და ჩემ მშობლებმაც უკან და იხეს და მე ამიყვანეს და ვიცი რომ დედაჩემის სახელმწიფოგვარი არის მანანა ალფენიძეო. Ჩვენ მოვიძიეთ გაბატონი მანანა, იტალიაში იყო მაშინ, დაუკავშირდით და მანანა გვეუბნება რაღაცა გეშლებათო თქვენო, იმიტომ რომ ნუ ხა სახელმწიფოგვარი მანანა ალფენიძე რო იცოდა ბავშმა, ეგ რაღაც როგორც აქამდე ქონია кейსები, ძირთადად მალავენ ხოლმე კი. ეს რაღაც გაეპარათ ეს ამბავი. აი არ ვიცი, საბუთებში წერია თითქოს და ბავშვი არის გაშულებული არა მეორე სამშობიეროდან და არა ბავშვთა სახელმწიფოდან, არამედ რესპუბლიკური საავადმყოფოდან. ეს რანაირად მოხდა არ ვიცი. ქალბატონი მანანა სასწრაფოდ ჩამოფრინდა საქართველოში მას მერე რაც შვილი დაგვიკავშირდა და ერთად წავედით გასარკვევად. წავედით სამშობიეროს არქივში, მეორე სამშობიეროს არქივი არის ევექსის ცენტრალურ ოფისში, სათაო ოფისში და მადლობა მინდა უთხრა ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც უპრობლემოდ გვაწვის ყველა ინფორმაციას. იქიდან მოგცეს საბუთი, რომ ბავშვი დაიბადა. თუმცა შემდგომი განვითარება ამ ბავშვის არ წერია, ან გაეწერა სახლში არ წერია, რომ თქვა გაეწერა დედასთან ერთად, არც ის წერია, რომ გარდაიცვალა, უბრალოდ ბავშვი დაიბადა და გაქრა. Ai, mă interesează, ai să samartlo axene, am unde, ra procedurai, cu să samartlos procesi, ra să samartlos procesi. Ara erti procesi, cu să se ți să samartlos, ara erti sabutiu, cu să misiro, de să კეთდებოდა სასამართლოში, ასე ვთქვათ, საბუთი თითქოს და ბიოლოგიური მშობლები მივიდნენ, დაწერეს უარი, ბავშვზე უარი განაცხადეს და ამ მშობლების უარის საფუძველზე მოხდა ბავშვის შემდგომ გაშველება. თუმცა, როგორც აღზრდილი მშობლები ყვებიან, ხშირ შემთხვევაში მათ ბიოლოგიური მშობლები არ უნახავთ. Შემდგომ წავედით მე და ქალბატონი მანანა იუსტიციაში, დავიწყეთ ბავშვის მოძიება, მაგრამ ნუ იქ საერთოდ არ ფიქსირდება დაბადებული ბავშვი. ხო, ანუ ბავშვი გაქრა. Როდესაც ჩვენ დავიწყეთ ჰანტერის აღზრდილი მშობლებთან საუბარი, მათ გვითხრეს, რომ აბსოლუტურად ოფიციალურად მოხდა ყველაფრის გაკეთება, ანუ ერთი წუთიაც კი რა თქმა უნდა ეჭვია შეპარვიათ, რომ მე შეიძლებოდა ყოფილიყო სიყალბეს იცვრე, იმიტომ რომ ისინი ჩამოფრინდნენ, მათ ჰქონდათ კომუნიკაცია უშუალოდ შუამავლებთან, რომლებმაც ეს საბუთები გააკეთეს და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ნუ ყველანაირად გარდა ახალდო რამს იცვრეს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ვერაფრით ვერ ვახერხებთ, იმიტომ რომ ის შუამავალი ადამიანი, რომელმაც გაყიდა ბავშვი, არ ვიცით ვინ არის, ანუ არ ახსოვთ მათ მის სახელმწიფოგვარი. მაგრამ ისე ზოთა გამოვანათოთ აქეთ, ჰანტერი არის ფანტასტიკური ადამიანი, რომ შეხედავთ იმ წამსო მიხვდებით, რომ არის ქართველი. აი, ისეგავს თავის ძმას და ძმიშვილს, ისეგავს ფოტოებს ხომ ვერ გაარჩევთ და ძალიან ისეთი კომუნიკაბელური ბიჭი აღმოჩნდა, კონტაქტური ბიჭი აღმოჩნდა, ფანტასტიკური ურთიერთობა არა მარტო ოჯახის წევრებთან, არამედ ჩვენთანაც ყველასთან, იმიტომ რომ აი ძალიან მადლიერია და სამწუხაროდ ვერ ჩამოდის, იმიტომ რომ რაღაც საბუთებთან დაკავშირებით პატარა საინტერესოა, როდის გაუჩნდა, თქვენამდე როგორ მოვიდა ჰანტერი, არ ცხოვრობს საქართველოში. არა, ამერიკაში ცხოვრობს. ხო, ამერიკაში ცხოვრობს, სახელიც რომ მივხვდი, ამერიკული აშკარად და თქვენი ჯგუფის შესახებ საიდან შეიტყო, როგორ გამოვიდა კონტაქტზე, საინტერესოა. ამერიკაში მე როგორც მაქვს ინფორმაცია, რამდენიმე ქართველი ადამიანი გაუცნია და იქ უბრალოდ მოუყოლია, რომ ესე არ ვარ ეძებდა და მოუყოლია, რომ ესე მე ვარ საქართველოდან, რომ ჩემი მშობლები არიან ქართველი, ჩემი დედა ჩემი არის ქართველი და ნუ მოყვა თავისი აღშულა დაყვანის ისტორია. Შემდგომ რომ მოყვა ქართველ ემიგრანტს, რომელიც ამერიკაში ცხოვრობს, იმან უთხრა, რომ იცი რა, საქართველოში მსგავსი ფაქტები ხდებოდაო და მოდი იქ ჯგუფში დაწერეო ისტორიაო, იქნებო შენს ესე ან მოპოვო შენი მშობლებიო და ესე დაწერა ჯგუფში, როგორც კი დაწერა ჯგუფში, მივწერე იმ წამსვე და ესე მოხდა ჩვენი დაკავშირება. და დღეს საინტერესოა, დღეს როგორი ურთიერთობა გაქვთ თქვენ ვაჟთან და შვილი როგორი ურთიერთობა აქვთ. კი დაგისვით ეს კითხვა ერთხელ უკვე, მაგრამ მაინც უნდა ვიტყვი. ქალბატონ მანანას სხვა შვილებიც ყავს, უფროსი შვილი ყავს. კი, მაინც მინდა რომ ვიკითხო, აი რამდენად არის ცოტა ისეთი უხეში კითხვა, მაგრამ განსხვავება რამდენად არის შვილებს შორის, ანუ როგორც კი ნახეთ, მაშინ გაგიჩნდათ ის გრძნობა, რომელიც უფროს შვილთან Kakashi reps tu, sota mai se atlantistan siuri urteto proiecte pirata tarkina haltin denat veraqi quant. Ara tamuna saertot ver ganvas gansxaveba ar amavs orive shviltan. Ai iseti shegznoba mags titkoch me gavzarde chemi shvilia და წავიდა საზღვარგარეთ სამუშაოდ. ასეთი შეგრძნობა მაქვს. Ai არ ვიცი, აი ეჭვიც არ მეპარება, რომ ჩემი შვილიც ეგრეა. Ჩვენ ყოველდღე გვაქვს მიწერა, ყოველ დედადაშვილს, ყოველ კვირას, სხვადასხვა გუშინაც ველაპარაკი, ყოველ კვირას ტელეფონი ძარი გვაქვს, საუბრობთ. რა ვიცი, სულ აი ძალიან თბილი მოსიყვარულეა და დედას ყოველთვის თუ გინდა რომ არ გაზარდოს შვილი, მაინც შვილის სიყვარულის უცვანაირი ეს მეც ყოველთვის ვიტყოდი აბა რომ არ გაუზრდია და როგორ უყვარს, მაგრამ ასე არ ყოფილა ძალიან არ ვიცი, განსხვავება არ მაქვს აი ორივე შვილებში. Რაღაცნაირად დედობრივი სიყვარული, დედობრივი ინსტინქტით გაიღვიძა ალბათ ჩემში და ჩემი მონატრებულის საყვარელი შვილია უფრო. და ძმებს როგორი ურთიერთობა აქვს ერთმანეთთან? Როგორც მე ისე, ყოველთვის ერთად საუბრობთ, ყოველთვის ძმის შვილები, ძალის, უყველა ერთად. Ჩემ დედმამიშვილებთანაც სულ კონტაქტი აქვს, უყველა თელ ნათესავებს უკვე იცნობს და მისი გამზდელი მშობლები, ცოცხლები არიან დღესაც, ხო? კი, მშობლები არიან, დედაც და მამაც. ალბათ ქართულად არ საუბრობს, ხო, ქალბატონო მანა და ინგლისურად გიწავთ საუბარი. Ara, mie îmi cauți megobari romeli sozdeaxi celiari caris americașe, xoda isari ceveni tarjimani. Sunt magis meșor. Rodis igeg mebat queni shexvedra, uaxloes momavalshi. Tu argisa obriat geram temaze. Ara aris martivi es nagveb bunebrivia. Ara, არ ვიცი, თვითონ ჯერ სამსახურის გამო ვერ ახერხებს, მაგრამ მე ერთი თხოვნა მაქვს ამერიკის საელჩოსთან, რომ მე დამეხმაროს და გამიშვას ჩემ შვილთან. სექტემბერში მაქვს საბუთები შეტანილი ვიზიტი ამერიკის საელჩოში და მე თუ მომცეს მაგის საშუალება, მე მინდა ჩემი შვილის სანახავად წავიდე და ჩავეხურე. Აქვე მე მინდა რომ გაგაწყვეტინოთ და გითხრათ რომ ძალიან ცნობილი პროდაქშენი დაინტერესდა ამ ისტორიით, მათ გამოიწვიეს დეტალურად. კონკრეტული ისტორია, რომელიც არო ამერიკიდან იტალიაში საქართველოს მართოს სწორება. ეს პროდაქშენი არ არის ქართული, არის ამერიკული და იგეგმება ამ ისტორიაზე დოკუმენტური ფილმის გადაღება, როგორც BBC გადაიღო ანალოგიური და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მოვახერხებთ დედაშვილის შეხვედრის გადაღებას და ამერიკაში ქალბატონი მანანას შაყვანას. მე ამის იმედი მაქვს რომ უახლოეს მომავალში ეს ყველაფერი აუცილებლად აგიხდებათ და აქვე მამაზეც ეს თქვენი დამსახურება თამუნა მე ცხოვრება გამიხალისეთ თქვენ. მე სულ ერთი შვილი მყავდა, შვილიშვილები და მე მართლა ბედნიერი დედა ვარ რომ ორი ვაშკაცი მყავს და ორივე საამაყო შვილები მყავს. მე ბედნიერი დედა ვარ. მადლობა და აქვე მამაზე ცოტა სევდიანი გადახვევაც უნდა გავაკეთო ქალბატონო მანანა. ნუ უკვე აღნიშნე რომ ქალბატონი მანანა ოფიციალურ ქორწინებაში იყო და ყავდა უფროსი შვილიც, ყავდა ქმარიც, რომელმაც სამწუხაროდ ვერ მოასწრო სიმართლის გაგება და ვერ მოასწრო შვილზე ისტორიის გაგება, როგორც კი ძალიან ისეთი უცნაური დამთხვევა, როგორც კი ჰანტერი დაგვიკავშირდა და ჩვენ ქალბატონი მანანა ვიპოვეთ. ქალბატონმა მანანამ გთხოვა რომ რამდენიმე საათი მომეცითო რომ ცოტა გონს მოვიდეო, დავრეკო საქართველოში, დავრეკო ჩემ მეუღლესთანო და ქალბატონმა მანანამ რამდენიმე საათში დარეკა ზუგდიდში და მეუღლე იყო რამდენიმე წუთის გარდაცვლილი. ანუ რამდენიმე საათში ვიპოვეთ შვილი და დავკარგეთ მეუღლე, ხო, და მამა ისე ანუ ისე გარდაიცვალა რომ ვერ გაიგო ეს. აი რამდენიმე საათი ასე ვთქვათ დაგვაკლდა იმისთვის რომ ბედნიერი ყოფილიყო, ხო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ სხვათა შორის ქალბატონი მანანა ამბობდა რომ ჩემი ქმარიო სულ იძახდა რომ ჩემი შვილი ცოცხალიაო, მე არ მჯეროდაო, მაგრამ ჩემმა ქმარმაო სულ იცოდაო რომ ჩემი შვილი გარდაცვლილი არ იყო და სულ ამას ამბობდაო და მე დარწმუნებული ვარ ქალბატონო მანანა რომ ის მაინც სადღაც იქხარობს და ბედნიერი არის იმით, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად დასრულდა და უფრო კარგი დასასრული ექნება მას შემდეგ, რაც ჩაგიყვანთ თქვენ შვილთან. ამინ, ამინ. თქვენი დამსახურება იქნება თამო. ჩვენ დაგემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარია, რომ მინდა გისურვოთ თქვენ სამშობლოში დაბრუნება აუცილებლად. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. Წარმატებებს გისურვებთ, დაგემშვიდობებით. თქვენ ჯგუფს, არ ვიცი, სულ ლოცვაში ვარი, ღმერთის, რა ვიცი, ღმერთო, მადლობა უფალს, რომ თქვენ მიპოვეთ ჩემი შვილი და დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მადლობა, დაგემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის. საოცარი ისტორიაა, თამუნა მართლა. ხო, საოცარი ისტორია. ხო და მინდა რომ მივმართო ყველა დედას რა, რომ დაიწყონ შვილების მოძიება და თუ რომელიმეს არ დაუკრძალავს ბავშვი, ნუ შეიძლება ეს ბავშვი მართლა გარდაიცვალა და შეიძლება ეს ბავშვი თქვა და როგორც მანამდე შემთხვევაში მოხდა სხვა ხრივ იყო გამოყენებული, მაგრამ ძალიან ბევრი ბავშვი ეძებს დედას და ვერ პოულობს ერთი მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ დედას არ ჯერა, რომ შვილი არის სოცხალი და დაიწყეთ დედებო ჩვენი ძიება. ხო, არა, იცი არის ფსიქოლოგიურად რაღაც მომენტში, როდესაც ამ ძიმე პერიოდს გადაიტანდა და დაასრულებ თითქოს ამ ისტორიას და ის ნახე რომ აღარ არის შენი შვილი, რაღაცა მერე გიჭირს ამაში დაბრუნება, იმიტომ რომ ისევ გაურკვევლობაში უნდა იარსებოდა თავდაცვა აქ რაღაცა ის ეტყობა ადამიანს, მაინც რომ ურჩევნია რომ დასრულებული იყოს ეს ისტორია, იმიტომ რომ როდესაც ფაქტს განახებენ რომ ბავშვი გარდაცვლილი არის. აი, გუშინ მომწერა ერთმა დედამ ისტორია ტყუპები მყავს გაჩენილიო და ერთი ცალი არ გამოგვატანეს და მეთქი მოიძიეთ მეთქი საბუთები იუსტიციაში, მეთქი არა, არ მივდივარ, იმიტომ რომ გაირკვეს რომ ჩემი შვილი მოპარულია, მე ამას ვერ გადავიტანო და იქნებ ეძებს ის შვილიც და იმ ბავშვს ხო ჭირდება დედისგან მხარდაჭერა ამ შემთხვევაში და ყველა ადამიანს ჭირდება და აქვს უფლება რომ იცოდეს საკუთარ თავზე მისი წარმომავლობა და ინფორმაცია გქონდეს. ნამდვილად ყველას აქვს ამისი უფლება. ძალიან დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, წარმატებას გისურვებ. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ თუ რა გავლენა აქვს სტრესს წონის ცვლილებაზე, ამას ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, ამიტომ დაგვალთ.